Ეგიზეთის ყოფილი პრეზიდენტის ყურმან ბეკ ბაკიევის მომხრეებმა ჯალალაბადის ტელევიზია დაიკავეს. რამდენიმე უცნობი პირი ტელევიზიის დირექტორის კაბინეტში შეიჭრა და პირდაპირ ეთერი მოითხოვა. მოლაპარაკებების შემდეგ ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა მოახერხა ბაკიევის მომხრეების დარწმუნება. განცხადება ჩაეწერათ, რადგან პირდაპირ ეთერი 18 საათიდან ირთვებოდა. Ამ ინციდენტამდე ცოტა ხნით ადრე ყურმანბეკ ბაკიევის 300-მდე მხარდამჭერი ჯალალაბადის რეგიონის ადმინისტრაციულ შენობაში შეიჭრა. ექს-პრეზიდენტის მომხრეების განცხადებით ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღეს, რომ დროებით მთავრობა მათი მოთხოვნა ბაკიევის უახლოესი კოლეგის თავდაცვის ყოფილი მინისტრის გათავისუფლების შესახებ არ შეასრულა. Შინაგან საქმეთა მინისტრს ბოლოდ შერნიაზოვს, რომელიც ჯალალაბადის რეგიონში ბაკიევის ძმის დაკავების ოპერაციაზე დასასწრებად ჩავიდა, ადგილზე ყოფილი თავდაცვის მინისტრის მხარდამჭერები თავს დაესხნენ. Шерниязови изолебули гахта територия дауқомнеблив даетовებინა. Миухედავად полициის мобилизациისა, სამართალდამცავებმა ადმინისტრაციის შენობაში შეჭრილი დემონსტრანტების შეჩერება ვერ შეძლეს. Амჯამა ჩენობის გათავისუფლების თაობაზე მოლაპარაკებები მხარის გუბერნატორთან მიმდინარეობს. გუბერნატორი მომიტინგეებს თავდაცვის ყოფილი მინისტრის ბაკიტა კალიევას უახლოეს წუთებში გათავისუფლებას დაჰპირდა. დემონსტრანტებს გუბერნატორის დაპირებისა არ სჯერათ და მინისტრთან პირისპირ შეხვედრას ითხოვენ.